მოგესალმებით ჩემო მეგობრებო, ტაროს არხის სტუმრებო, ტაროს არხის გამომწერებო. თქვენი ყოფებით ტაროს არხზე, რომელსაც უკვე მე რამდენი დღეა ასეთ ექსტრემალურ სიტუაციაში გეკონტაქტებით და ვშლი თქვენთვის საჯაროდ ტაროს. Რომ არა თქვენი მხარდაჭერა, რომ არა თქვენი მადლიერების გამოხატულება, რასაც მე ვგრძნობ თქვენს კომენტარებში, ძალიან გამიცნობდებოდა ასეთ პირობებში მუშაობა. Ორ დღეში დავუბრუნდებ ისევ ჩემს ჩვეულ გარემოს, ჩემს საყვარელ გარემოს და ყველაფერი ისევ ძველებურად გაგრძელდება. Სიკერაზე ვსაუბრობთ დღეს. Დღეს ვსაუბრობთ თუ რა გზას გადიხართ, რა პერიოდს გადიხართ და რას მოგიტანთ აი ეს გზა. Რა სიახლეებს, რა ბედნიერებას, რა წარმატებას. Მოდით კონცენტრირდეთ პოზიტიურზე. Ყურადღებით განვეწყოთ უფრო და ჩვენი აი გულის თქმით განვეწყოთ უფრო პოზიტიური მოვლენებისკენ, ხო? არ გვინდა ჩვენ უარყოფითი, არ გვინდა ჩვენ ნეგატიური. Negativuri de pozitivuri, ყოველთვის გვერდიგვერდ მიდიან, მაგრამ ჩვენ უფრო კონცენტრირდეთ პოზიტიური მოვლენების მიმართ. Მოდით ეს გავიხატოთ ჩვენს კრედოთ, ცხოვრებისულ კრედოთ. Პოზიტიურად განვეწყოთ. Ну, ვფიქრობთ რაღაცა ნეგატიურზე, რაღაც წარსულ, რაღაც განსაცდელებზე, ну, ვფიქრობთ ამებზე, ჩემო კარგებო, ჩვენი ცხოვრება გრძელდება. Ჩემი ყოველი ნათქვამი სიტყვა ეს უკვე წარსულია. გესმით? Წავიდა. ვთქვი და წავიდა. წარსულს ეკუთვნის უკვე. ვიცხოვროთ მომავლით. Მოდით ვნახოთ, რა გზას გადიხართ. Და რა დგას წინ, თქვენს წინ, რა დღეები, რა მომავალი, რა სიახლეები, რა ბედნიერება. Მოდით ვნახოთ. Ჯერ ვნახოთ, როგორ გზას გადიხართ ახლა, რას განიცდით, რა ხდება თქვენთან. Აბა ვნახოთ. Ეს რა ხდება, ეს რა არის. Ეს არის ხუთიანის მონეტები. Ეს არის ფიქრის. Ფიქრის და გადაწყვეტილებების მიღების გზა. Ვერ გადაგიწყვეტიათ, ვერ მოგიფიქრებიათ, როგორ უნდა მოიქცეთ, როგორ უნდა გააგრძელოთ თქვენი გზა. დაბნეულობაში ხართ, რაღაც ჩიხში ხართ. თითქოს ხანდახან ფიქრობთ, რომ ბედმა მიგატოვათ, ანუ გვერდი აგიარათ ბედნიერება, წარმატება, ხშირად გონიათ ხოლმე ასეთი ფიქრები მოგდით. ვნახოთ აბა, რამდენად დგას თქვენს გვერდით სამყარო. აბა ვნახოთ, ამას შეხედეთ, ამას შეხედეთ. რისი ნიშანია ეს? თქვენ ვინც მიყურებთ ახლა? Მოდით შეგახსენებთ ასეთ რამეს, ტარო ლატარიის პრინციპით მუშაობს, ხო? Თქვენ ვინც მიყურებთ, ეს თქვენია. თქვენ ამოირჩიეთ ეს ვიდეო, აი ამ დასათაურებით. რა გზას გადიხართ ეხლა, რა პერიოდს გადიხართ ეხლა და რა მოდის თქვენკენ, რა გიახლოვდებათ, რა სიხარული, რა ბედნიერება. Თქვენ ვერ ხედავთ აი ამას, ნახეთ რაც გელოდებათ, თითქოს მინიშნებები არის უკვე ამისი. Კარს არ უღებთ ბედნიერებას, ჩაკეტილი ხართ. Ცხოვრობთ რაღაცა წარსულის ფიქრებით. Расац თქვენთვის არაფერი კარგი არ მოაქვს, ხო ესეა? არაფერი. Მოდით წარსულიდან გამოიტანეთ თქვენთვის სასარგებლო. Რაც გამოგადგებათ შემდეგ უფრო ჭკვიანური ნაბიჯების გადადგმაში და თქვენ ნახავთ როგორ შეიძლება თქვენი ცხოვრება. ამაში დარწმუნდებით. Და რაც შეეხება ამ არგანს, ეს არის ტუზის გული. ნახეთ? Სამყარო გთავაზობთ ბედნიერებას. ბედნიერებას გთავაზობთ. Მიიღეთ ეს ბედნიერება, კარები გაუღეთ, შემოუშვით თქვენს გულში. Როგორი სახის იქნება ეს ბედნიერება? Ნახოთ. Როგორი სახის იქნება ეს ბედნიერება? Ეს არის ოთხიანის კვერთხები. ზეიმი. Თქვენ უფრო გაგიმართლებთ კარიერაში, ფინანსური მიმართულებით. Შეიძლება იყოს ეს იქნება თქვენი გამარჯვება, თქვენი დასახული მიზნების მიღწევა. Ай, როგორც ზეიმის დროს ხუდებს რომ აისრიან ხოლმე ცაში, ხო? რაღაც ხომ გინახავთ აი ფილმებში რაღაცა ესეთი.
რაღაც აი ვაშას ვაშა ვაშას სახელით ხო რაღაც აი ესეთი. აი ისეთი სიტუაცია გექნებათ თქვენ ცხოვრებაში. Ну, რაღაც გამარჯვება ჩანს ფინანსური მიმართულებით. Შეიძლება სწავლა, რაღაცას ისწავლეთ, განვითარდებით, გაიზრდებით, გესმით? Რამდენსაც ისწავლის ადამიანი უფრო მეტი ფრთები ეზრდება. Რაღაც ეს ალეგორიულად გეუბნებით, რაც უფრო განვითარებული, რაც უფრო ინტელექტუალური, რაც უფრო განათლებული ადამიანი, მისი სამოცრაო არეალი უფრო ფართე. Ხომ გესმით? Რაც უფრო განათლებელია, რაც უფრო წაუკითხავია ადამიანი, მისი შორსხედვა არის მწირი. Მას არ შეუძლია შორსხედვა. Მოდით ნახოთ ახლა. Თქვენი მოლოდინები. Თქვენი მოლოდინი როგორია ახლა? როგორია თქვენი მოლოდინი ახლა? მოლოდინი და რწმენა ახლოს დგას ერთმანეთთან, ხო? Როცა რწმენაში არ არის ადამიანი, როცა არ აქვს მას მომავლის რწმენა, მას მოლოდინიც არ აქვს, ხო ესეა? აბა ნახოთ თქვენი რწმენა როგორია. Თქვენი რწმენა ორიანის მონეტები. Მონეტის ორიანი, ეს როგორია იცით? Არც იქი და არც აქეთ. Თქვენ ისეთ პერიოდს გადიხართ ახლა, რომ თან ნოსტალგიური, თან ფიქრიანი, თან მოლოდინის რეჟიმში. Რა თქმა უნდა, ეს ძალიან კარგია. Თუ თქვენ მოლოდინი არა გაქვთ, მაშინ ეს რას ნიშნავს, რომ ცხოვრება დასრულდა, ხო? ცხოვრების დასრულება კი ეს არის მძიმე დეპრესია. Მძიმე დეპრესიიდან შიზოფრენიამდე რა გადარჩა? Არც არაფერი, ერთი ნაბიჯია. Ამიტომ ყველას გეშინოდეთ მძიმე დეპრესიის. Პოზიტიურად განეწყვეთ. Პოზიტიურად გაიღიმეთ, გაიღიმეთ სარკისიმ დადეგით, გაიღიმეთ, თუნდაც არ გეღიმებოდეთ. ღმერთმა დაგიფაროთ ძიმე სევდისაგან, ძიმე ტრაგედიისაგან. შინაურები გვიმყოფოს ღმერთმა ყველას კარგად და ჯამრთელად. ჩვენ კარგად ვიყოთ. ქვეყანაში იყოს მშვიდობა, გესმით? ქვეყანაში იყოს მშვიდობა. ჩვენს პლანეტაზე, დედამიწაზე იყოს მშვიდობა. Და ჩვენს გულებშიც იყოს მშვიდობა, გესმით? Ай, рагацнайрат, эсе განვეწყოთ, რომ ყველაფერი კარგად იქნება და მართლაც, მართლაც მერე თქვენ თვითონ დაინახავთ, როგორ დაлагდება ყველაფერი. Уахлоვისი დღეები, რა მოდის უახლოვეს დღეებში? დღეებს, უახლოვეს დღეებს რა მოაქვს თქვენთვის? ათიანი კვერთხები. Уахлоვეს დღეებს მოაქვს თქვენთვის ენერგია, მხნეობა, ცოდნა, რაღაცას გაიგებთ. Თითქოს სურვილი მოვა, არ ვიცი, დღევანდელი ჩვენი გასაუბრების მერე თუ რა იქნება, ყოველ შემთხვევაში თქვენ აპირებთ რაღაც მნიშვნელოვანი ნაბიჯების გადადგმას. მნიშვნელოვანი, ეს იქნება თქვენი განვითარებისთვის ძალიან მნიშვნელოვანი, დიდი, დიდი ნაბიჯი, გესმით? რაღაცა დიდი ნახტომი, რაც თქვენ შეგცენთ, დიდ ცოდნას, დიდ გამოცდილებას, დიდ სიბრძნეს. Ეს არის ათიანის კვერთხები, ეს არის ცოდნასთან ერთად მიღებული დიდი ენერგია. შორს ჭვრეტა. Ცოდნა არის ენერგია. დიახ, ცოდნა არის ენერგია. Რაც უფრო დიდხანს ასაკშიც კი კითხულობს ადამიანი, რაც უფრო ინტერესდება ცოდნის მიღებით, მით უფრო ახალგაზრდავდება მისი გონება, მისი ტვინი. ამიტომ გირჩევთ, რომ ღრმა მოხუცებულობამდე იკითხოთ წიგნები. ან თუ კითხვა არ შეგეძლებათ, მოусმინეთ აუდიო ლიტერატურას. აუდიო წიგნებს მოусმინეთ, შეიძინეთ ცოდნა. ცოდნა, ცოდნა, ცოდნა. ნახოთ, რას მოგიტანთ ეს ცოდნა. ნახოთ, რას მოგიტანთ ეს ცოდნა. შვიდიანის კვერთხები. Ნახოთ ამ შვიდიანის კვერთხების პარალელურად რა ხდება. Ანუ ცოდნასთან ერთად მოდის რაღაცა საინტერესო პერიოდი თქვენ ცხოვრებაში. ეს არის რაღაცა ახალი. ახალი იწყება თქვენ ცხოვრებაში, ნახეთ? სამიანის ხმლები. Ახალი. Ახალი სიტუაციები. Ახალი სიტუაციები, რომელიც მოგიტანთ რაღაც ახალს. ეს იქნება ახალი განსაცდელი, ახალ განსაცდელთან ერთად ახალი ცოდნაც. ოთხიანის ხმლები. კი ბატონო. ვიცით ალბათ ოთხიანის ხმლები რასაც ნიშნავს. ეს არის სასოწარკვეთა, რაც კიდევ მოგდევთ თქვენ. წარსულიდან. Სულ რაღაცაი ახალი.
რაღაც განსაცდელი, რომელიც თქვენ წარსულში შეგემთხვათ. Ის კიდევ გაგყვებათ რაღაც რამდენიმე დღე. Ანუ ტარო კითხულობს აი ამ განსაცდელს, თქვენს დღევანდელ განსაცდელს, რომელშიც იმყოფებით. Ვნახოთ შემდეგ რა განვითარება იქნება ამას. Რა განვითარება იქნება? Ძალიან ლოგიკური განვითარება. Ტუზის კვერთხი. Ეს არის როგორ რაღაც იცით რომ ენერგიის გამოშვება. Იზოლებული გახდებით თქვენ რომ გამოუშვათ ეს როგორც აი ადუღებული ჩაიდანიდან გამოდის ორთქლი. ორთქლის გამოშვება. Რანაირადაც გინდათ ისე გამოუშვით თქვენ ეს ორთქლი. Თუ გინდათ იყვირეთ, თუ გინდათ იჩხუბეთ, თუ გინდათ სპორტით დაკავდით, თუ გინდათ ირბინეთ, მაგრამ ეს უნდა გამოუშვათ თქვენგან. გესმით? უნდა გამოუშვათ. Ანუ განიმუხტეთ აი ამ ნეგატივისაგან. Სწორედ ეს არის. ამაზე ვსაუბრობდი აქამდე. ნეგატივისგან უნდა განთავისუფლდეთ. Რას მოგიტანთ ნეგატივისგან განთავისუფლება? Რას მოგიტანთ ნეგატივისგან განთავისუფლება? თუმცა ყველაფერი უცბად არ შეიცვლება და ვერ შეიცვლება, მაგრამ ორ შემთხვევაში ნეგატივისგან განთავისუფლება თქვენ მოგცემთ შანსს, რომ ლოგიკურად იაზროვნოთ, რომ დაინახოთ რაღაცა სწორი გზები თქვენ ცხოვრებაში. Ai angzit ara, magram angzit unda tsavide. Tken amas natlat dainakhavt. Da gamochsa kidevats tsarsuli, romelits unda gavides tkvengan. Qvela variantshi. Qvela variantshi tsarsuli, romelits gadis tkvengan. Soret ais mindoda, ais tkveni ჩაფიქრება, ეს თქვენი ფიქრები, ჩაღრმავება საკუთარ თავთან, მოგიტანთ იმას, რომ შეძლებთ წარსულის გაშვებას თქვენგან. Რაღაცა დრო არის საჭირო ამისთვის. Რაღაცა დრო, აი სადღაც 8 დღე, ალბათ, 8 პერიოდი, 8 დღე, შეიძლება 8 საათიც. Შეიძლება 8 საათის მერეც მოხდეს რაღაც უცბად, უცბად თქვენგან გავა აი ეს თქვენი დარდი. Და განთავისუფლდებით. Შემდეგ რა მოდის? Ამას შეხედეთ. ოთხიანის მონეტები. ოთხიანის მონეტები თქვენ სულში დაისადგურებს რაღაცა ძალიან ისეთი საზეიმო სიტუაცია, საზეიმო მდგომარეობა. სიმსუბუქე. სიმსუბუქე თქვენ გაიმარჯვებთ თქვენს ემოციებზე, თქვენს დეპრესიაზე, თქვენს ფიქრებზე. იმ ადამიანზე გაიმარჯვებთ, ვინც მოგიტანათ აი ეს სევდა, გესმით? Უცბად იგრძნობთ ამას, შეიძლება 8 საათში, შეიძლება 8 დღეში. ეს არის რაღაც ისეთი პერიოდი 8 საათი, 8 დღე, მაგრამ უფრო 8 საათი, იმიტომ რომ იმდენად ახლოს არის აი ეს თქვენი სულიერი საზეიმო მდგომარეობა. იმდენად ახლოს არის, რომ მე ვფიქრობ, რომ უფრო 8 საათი. თქვენი მომავალი, რა საზეიმო მდგომარეობა მოდის თქვენ ცხოვრებაში, მოდით ვნახოთ. მონეტების მეფე. მონეტების მეფე შეიძლება ითქვას, რომ ნუ ეს ალბათ მოიაზრება საყვარელი პიროვნება, ჩაფიქრებული პიროვნება. ვიზედაც ოცნებობთ, რომ თქვენს გვერდით იყოს. ვიზედაც ოცნებობთ. შეიძლება ეს არის დანგრეული ურთიერთობის აღდგენა. Ან შეიძლება იყოს სულ სხვა პიროვნების შემოსვლა თქვენ ცხოვრებაში, რომელიც აგავსებთ სიყვარულით, ბედნიერებით, სიხარულით, გესმით, ბედნიერი წუთებით. Არ არის გამორიცხული, რომ ეს პიროვნება გახდეს თქვენი მეორე ნახევარი. შეგიძლიათ დაასკრინოთ და შეინახოთ. შეინახოთ მობილური სადღაც სიღრმეში, რომელიმე ფოლდერში, ან კომპიუტერის რომელიმე ღრმა ფოლდერში, რომ არავინ არ შეხედოს. Უბრალოდ თქვენ გეცოდინებათ, რომ სადღაც კუნძულში არის აი ესეთი თქვენი მომავალი, რომელიც მოდის თქვენკენ, თქვენ ცხოვრებაში. ეს თქვენია ეს ინფორმაცია, ჩემოკარგებო, ვინც მისმენთ, ვინც მიყურებთ. Რას მოგიტანთ ეს პიროვნება თქვენ? Რას მოგიტანთ ეს პიროვნება თქვენ? ნახეთ, ეს იქნება ძალიან, ძალიან მაღალ ინტელექტუალური ურთიერთობა. ძალიან სერიოზული, ძალიან ღრმა ურთიერთობა. სულიერების დონეზე, გესმით? იმდენად სულიერების დონეზე, რომ ხანდახან გეგონებათ კიდევაც, რომ აი ინტიმზე არც კი ფიქრობთ. ეს იქნება ღრმა სულიერი მდგომარეობა. ეს არის ღრმა რომანტიკული მდგომარეობა, ინტელექტუალური.
გაგრძელება ამ ურთიერთობის დიდება უფალს ნახეთ დღის გზაზე. Დღის გზაზე, როგორც იქნა თქვენ გაუმხელთ ერთმანეთს ამ თქვენს გრძნობებს. Ეს არის რომანტიკული გასეირნება. Ძალიან ბედნიერები იქნებით ორივე. Ეცეთ რა არის, სურვილი მაქვს, რომ აი ამ ინფორმაციით დავასრულოთ დღევანდელი ჩვენი საჯარო გაშლა. Აღარ გვინდა სიღრმეებში წასვლა, დანარჩენი მოდით თქვენთვის მომინდვია. Ანუ გელოდებათ თქვენ ურთიერთობა, ძალიან ღრმა, რომანტიკული, სულიერების დონეზე კიდევ გეუბნებით და არა ფიზიკური, გესმით, და არა ცხოველური რაღაცა ჟინის დონეზე. Ეს იქნება ინტელექტუალური ურთიერთობა თქვენი აი ამ პიროვნებასთან, რომელიც თქვენ მოგიტანთ ორივეს ბედნიერებას. მოიაზრება ეს პიროვნება თქვენს მეორე ნახევრად, გაითვალისწინეთ. დანარჩენი თქვენზეა დამოკიდებული, როგორ განავითარებთ ამ ურთიერთობას. Ამას ვამბობ იმიტომ, რომ მაინც მოვლენები ჩვენზეა დამოკიდებული, როგორ განვითარდება ჩვენს გონებაზე, ჩვენს მოქცევაზე. Გესმით? ჩვენს წინხედვაზე, ჩვენს ნაბიჯებზე, ჩვენს გონივრულ ნაბიჯებზე. აი ესეთი ინფორმაცია იყო თქვენთვის შემოკარგებო. Შვენიერი ინფორმაცია მინდა გითხრათ და პროგრამაც მინდა მოგაწოდოთ თქვენთვის. ბედნიერი არკანებით პროგრამა თქვენ გეკუთვნით ეს. აი ნახეთ. Მოდით ნაწილ-ნაწილ მოგაწოდებთ. აი ეს, აი ეს სამი. Დასკრინეთ, შეინახეთ. ან მეც გადავუღებ ცალკე ფოტოს და გამოვიდან ეკრანზე. Და აი ესეც შეიძლება. თქვენი სულიერი ზეიმი, ბედნიერება. ეს თქვენ გეკუთვნით. ვინც მიყურებთ ახლა? ვინც მისმენთ? თქვენი ეს. Დიდი მადლობა, რომ მიყურეთ შემოკარგებო, რომ იყავით ჩემთან ერთად აი ამ ძალიან ისეთ ექსტრემალურ სიტუაციაში, რომელსაც უკვე მე რამდენი დღეა ვიტან. Და ბოლშაბათიდან დავუბრუნდებ ისევ ჩემს გარემოს თქვენთან ერთად. დარჩით ტაროს არხზე, შემოკარგებო, დიდი მადლობა, რომ იწერთ ტაროს არხს. ვინც ახლა გამოიწერეთ, ან ვისაც გაქვთ გამოწერილი, ვინც მისმენთ, ვინც მიყურებთ, დიდი მადლობა თქვენ, იმიტომ რომ თქვენ მაძლევთ დიდ მოტივაციას, დიდ ხალის, რომ განვაგრძო თუნდაც ძიმე ექსტრემალურ სიტუაციაში. Მუშაობა. ძალიან მაბედნიერებს და მახალისებს თქვენი მადლიერება, რომელსაც მე ვგრძნობ თქვენი კომენტარებიდან. უღრმესი მადლობა ყოველ თქვენთანაც. Რაც შეეხება პერსონალურად ტაროს გაშლას, ვისაც მოგესურვებათ, რა თქმა უნდა, პერსონალურად ტაროს გაშლა ჩემგან, და მიკავშირდით ამ ნომერზე 599577343. ეს ინფორმაცია წერია ვიდეოს ქვემოთაც და იქ არის მოცემული აპლიკაციებით, სადაც მოხდება ჩვენი გასაუბრება. ვიდეოს არის საშუალებით. თქვენ უნდა ქონდეთ მომზადებული წინასწარ შეკითხვები და ამ შეკითხვებზე მიიღებთ, კონკრეტულად ამ შეკითხვებზე მიიღებთ ტაროდან ინფორმაციას. თქვენ ამ ინფორმაციით იქნებით გაფრთხილებული, ანუ შეიარაღებული. ასე გვეხმარება ჩვენ ტარო ყოველდღიურ ცხოვრებაში, თუ როგორ მოვიქცეთ, რანაირად მოვიქცეთ, გადავდგათ თუ არა ისა თუ ის ნაბიჯი, რომ გავერკვეთ, ბოლოს და ბოლოს გავერკვეთ ჩვენს ნაბიჯებში. ვისთან, როგორ, რა სიტუაციაში, რანაირად, როგორ მოვიქცეთ, ხო? ასე გვეხმარება ტარო. მინდა გისურვოთ ჯანმრთელობა, ბედნიერება, კარგად ყოფნა და ღვთისმფარველობა არ უკაკლოთ ღმერთმა. მომავალ შეხვედრამდე.